კვირაში ჩვენი ყურადღება კიდევ ერთმა ქართულმა კომპანიამ მიიპყრო, რომელიც მნიშვნელოვან ზრდას აჩვენებს და საუბარია Apex Development-ზე, რომელთაც სხვა შორის 10 წლის თავი ერთად აუნიშნეთ საქმიანი დილა სტუდიაში. ამჯერზე Forbes კვირა დაინტერესდა კომპანიის სიახლეებით, რომელთა შორისაა როგორც ბაზის ბანკთან ერთად 6 მილიონ დოლარზე მეტი თან დაფინანსებით 20 სართულიანი მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი Apex Nutsubidze, ასევე Apex Development-ის ახალი პროექტი. Apex Isan-ი შეემატა მრავალსართულიანი პროექტი Isan-ში, Richard Holbrook-ის ქუჩაზე, მდებარე, რომელიც ისნის მეტროდან 10 წუთის ფეხის სავალზეა და ჯამში კომპანიას 3 მიმდინარე პროექტი აქვს და უკვე 11 დასრულებულ ჩაბარებული. გიორგი ბაქრაძე, Apex Development-ის კომერციული დირექტორი, მოემართება ახლა ჩვენი სტუდიისკენ და სწორედ გიორგი ბაქრაძესთან ერთად მოვყვებით მეც და არა მხოლოდ Apex Development-ზე, ბევრი საინტერესო ამბავი გვაქვს მოსაყოლი ინდუსტრიულ ბაზარზე მიმდინარე ამბების შესახებ. როგორ ძანდები? მადლობა, გამარჯობა პირველი. გამარჯობა, ჩემო გიორგი, მობრძანდი, ეს არის შენი ადგილი. მოეწყე, განთავსდი და ამასობაში დავიწყებთ კიდეც საუბარს. როგორ მიდის საქმეები? ჩვენ ივრად წინ ვიზივართ, რა თქმა უნდა, ვიზდებით როგორც კომპანია, ისე ბაზარი. შესაბამისად, ჩვენ თვით რო უკვე რაღაც ახალ ეტაპზე ვართ გადასული და ეს წინ სულა ჩვენთვის ძალიან ასე ვთქვათ შესამჩნევიც არის ძალიან საზოგადოებისთვის უკვე. სტატისტიკა შესავალში, რაც Apex Development-თან ჩამოვაყალიბე, რაიმე შეცდომა ხო არისო? ეს არის 3 მიმდინარე პროექტი. კი ბატონო, იუბილე 10 წელს გვაქვს, ეს აღნიშნეთ, 10 წელია ბაზარზე ვართ და რაც შეეხება ის პროექტები, რომლებიც მიმდინარე გვაქვს ზუსტად იყო ნათქვამი და კიდევ ვისაუბრებთ პერიოდში, რა გვექნება შემდგომ წელიწადს აუს დავიწყებთ. ყოველთვის აღინიშნება სხვა შორის BMG-ს რედაქტორების თუ რეპორტიორების მსჯელობისას თქვენთან დაკავშირებული თემა, რომ განსაკუთრებული ექსპერტიზა გაქვთ უძრავი ქონებასთან დაკავშირებით და ჩემი პირველი კითხვაც მინდა ამითი ვისარგებლო. რა განაპირობებს ზრდას დღეს ამ ინდუსტრიაში? ანუ შეიცვალა თუ არა მომხმარებლის ქცევაც იმავდროულად და რას ანიჭებენ ისინი უპირატესობას? დავიწყოთ პირველი შეკითხვით, მაშინ რადომ იზრდება ბაზარი, ხო? ზოგადად წინა წლების სტატისტიკასაც რო გადავავლოთ თვალი, მზარდი არის ეს სტატისტიკა და კიდევ მეტადაც გაგრძელდება, იმიტომ რომ თბილისში ძალიან ბევრი ძველი სახლია, რომელიც ახლაც უნდა ჩანაცვლდეს და მომხმარებლის მოთხოვნება გადავიდეს ახალ აშენებულში არის მაღალი. ასევე ზაგანაპირობა იმაა, რომ ჩვენ რაღაცა პერიოდი მთელი ინდუსტრია იყო შენელებული, შეჩერებული, ეს ხო პანდემიის პერიოდი, მერე ომი დაიწყო და შესაბამისად ეს ბუმი, რომელიც დღეს არის, ამ ყველაფრის ერთად დაძრომაც გამოიწვია. ხოლო რაც შეეხება კიდევ თემას, რომ თბილისის მოსახლეობა იზრდება, ვიცით, შეიძლება საქართველოს მოსახლეობა მცირდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დედაქალაქის მოსახლეობა ცალსახადაა. კი ბატონო, და ასევე ქცევა მომხმარებელსა, რომელიც არის, რომ ადრე ის დიდი ოჯახები, რომელიც იყო ყველა ერთად ცხოვრობდა, დღეს ესეთი თანდათან იკლებს, გადადის მეორე პლანზე და გადმოდის ცალკე გადასვლა საცხოვრებლად, რაც თავისთავად ბინების მოთხოვნას ქმნის. ყოველთვის მინდოდა მეკითხა, მაპატია გიორგი, მე დაუბრუნდებით მაგ თემასაც, მრავალფუნქციურობა აი ამ ბინების, ეს რატო გახდა მნიშვნელოვანი და ვისანიჭებს ეს უბრალოდ? ნახეთ, ახლა მოხარეთ, ჩვენ ძირითადად აი პერიოდიკში ვაკეთებთ კვლევას და იმის მერე ხო, რა მოგწონთ კვლევარი, რა გსურთ? აი ასეთი კითხვა გვაქვს ყოველთვის დასმული, რომ რა სურთ მოხარებას და მერე დავადაროთ რა არის პრიორიტეტი მათთვის. ადრე იყო ის, რომ იყო სახლი, იყო მხოლოდ თავშესაფარი, საცხოვრებელი და ასე შემდეგ. ეხლა სახლი ხდება უფრო და უფრო მოსასვენებელი სივრცე, რომელშიც რაღაც დაღლილი კვირის მერე, დაღლილი დღის მერე ადამიანი უნდა მივიდეს და ყველა კომფორტი კონდეს გარშემო. თან ამას განაპირობებს ის, რომ თბილისში არსებული საცობები და გადაადგილების პრობლემა ქმნის იმას, რომ თუნდაც თუ შეიძლება კონდეს ახლოს აუზი, კონდეს ახლოს მნიშვნელოვანი სუპერმარკეტი, მოლი, ეს მათთვის არის ძალიან ისე ვთქვათ პირველ პლანზე წამოწეული, რადგან მათ არ უწევთ დროის კარგვა ქალაქში გადაადგილების დროს. შესაბამისად, ეს განაპირობებს იმას, რომ ეს კომპლექსები მულტიფუნქციურობა, რაც მოხარებელი ითხოვს, თანდათან უფრო და უფრო მეტი სამშენებლო კომპანია აკეთებს, გამოდის ბაზარზე და ამ პროდუქტს აწვდის მოხარებლებს. ანუ საბოლოო ჯამში მულტიფუნქციურობაზე საუბრისას, ეს არ არის რაღაცა მარკეტინგული გზავნილი მხოლოდ, ეს არის კონკრეტულ მოთხოვნებზე აგებული თემა და ის ითვალისწინებს ყველა ტიპის კომფორტს. შეცვლილი გემოვნების მოხარებისთვის ძალიან ბევრი შეკითხვა შემოდის, რა არის თუ არა მაღაზიები გარშემო, არის თუ არა აფთიაქები, არის თუ არა ბანკი, რა არის თქვენს კარები. ძალიან შეგვიდა თქვა, რომ ხუთი კითხვიდან ორი მაინც არის ესეთი, რომ გაქვთ თუ არა თქვა აუზი, არის თუ არა ახლოს აუზი, მოსასვენებელი სივრცე, გამწვანებული გარემო, სათამაშო ბავშვებისთვის მოწყობილი პატარა მინი ატრაქციონები და ასე შემდეგ.
მთლიანად ტრენდები მაინტერესებს, რამდენად იცვლება სამშენებლო სექტორის და ინდუსტრიის და რას უნდა მოველოდოთ მომდევნო პერიოდების განმავლობაში და რასთან არის დაკავშირებული? ოდესმე ხარ რომ ნებისმიერ ბიზნეს ზრდის მომხარებელი, იმიტომ რომ იზრდება მომხარებლის დამოკიდებულება, მისი კულტურა და მოთხოვნები, შესაბამისად ბაზარი უწყობს ხელს და ასე წარმოჩინდება ეს ჩვენი ინდუსტრია იქნება თუ სხვა. ადრე მას აღნიშნავდი რომ თუ იყო მხოლოდ მოთხოვნა რომ ყოფილიყო სახლი. სახლი. დღეს მხოლოდ ასეთი ბინის მოთხოვნა აღარ არის. მას მოყვება ძალიან ბევრი შეკითხვა. Că studia și cu ertel, da, ca vorbim de rom, isrom, cuane sirce, un acondes complex, isrom, o să sune pe lumea, o să ahloși, es, are scop prioritate, ce nu mă oare, ce am avut complexe, ma da multipunctii urma, ca și el obema, ce da planeta am avut, ca na pirba, holod, am holod, am mizes. Sunt atât de lode, bitim sro, am imartul, bitim atât de bani, ce fence, ca da soli, ar trebui, ce am al proiecte, ze, didi mașta, bis mitis na cotebze, sadat, mitis na cotebze, guazlev, si bis ga, ca te bis așa, rat, mă oare, bis surs, da, rat, ce nu picrie. Am văzut deschidere la hutia, tas, șuidia, tas, ruata, tas, scoală. Sare mini-ubne, bi, pacte, urat, Gheorghe, șele, bai. Da, irat, paunde, sare micro-ubne, bi, sadat, sai, adre, roi, da, opa, micro-raion. Raione, bat. Da, sate, micro-raion, sire, ragața, micro-ubani. Element. Ok, romeni, sai, șamos, azugulia, da, misi, siurce, aux, da, ce, da, bat, scoală, da, șuidia, si, ruata, si, ojah. Rats. Seriozuli. Ok, albat, eset, espi martule, bat, tu, când se am industria sucurepta, zanim, beru, sam, șel, compania, mi-i, sam, martule, bit. Dide bidam, scuze, mașta, și mi-a zis, sa cutrebit, dar ce în srat, pa unde gada, unde am etap zeu cu ero, gavi zardet, ce în varti, asa cu pina surat, asa cu gad, asa cu vart ideura, asa cu gad, am șomle, bis trafia de gaz din ro, cu gava, că tot didi mașta, bis proiecte. Sanam, Apexis, portfelze, proiecte pe gada, alt, pase bis națiunile, mă interesez, Veludebit tu ara pasebis kidev shemdgom zdas da zogadat ra ganapirovebs uzravkhonebaze pasebis mudmiz zdas. Tken natsilobriv gaesit pasuhi mosakhleobidan da mokhvarebis zgidan gaomdinare, tumtsa maits mainteresebs profesionalis azriantebs. Molodinebi, periodikshi molodinebi gansazvos pasis zdas da es molodinebi ar aris puchi. Sheleba tvkat rom ari ragas panikuri molodini, magram es ar aris, imetro panikuri molodini chven segment chven mokhvarebs nabloda ra aks, imetro misini kargad ukureben tu ramțele raudenobis, cargi complexe, cargi, ascult, bine, corpuse, bișendeba. Ai zang, șiat, cargi, ghiat, ro, am din niște nu am din rog, am din corpus, da, ertic, ai bine, vrce, orice, da, odiu, erti tu, ho, aset, ismis, ismis, ho, anu, zusta, de es, cargi, bine, șerci, o agulis, cum simas, ro, adamian, zahar, sus, holot, bine. Mas sus, zalian, ascult, bine, asta, nasoțile, vuli, beuri, servisi, da, beuri, mum, sahureba. Și asta, am misat, ce însvara, odotru, bine, spasi, da, ca gzeldeba, pentru aseti maștaburi proiecte, da, aseti gazdin mothona, როგორც აქვს, არამარტო რაოდენობრივ ნაწილში, არამედ ხარისხობრივ ნაწილში მომხარებელს, შეუძლია მხოლოდ თითოეულ კომპანიას და ვთქვა, დააკმაყოფილოს და ერთ-ერთი აბედნიერო ჩვენ ვართ, რა თქმა უნდა. ხო, აი ეგ იყო ჩემი კითხვა. ხართ თუ არა ამ თითოეულში, რახან თავადაც ახსენეთ Apex-ი, Apex Development-ის მოქმედი პორტფელი. მოდი ჯერ ამასე თვისაუბროთ და ამას უკვე მივაყოლოთ ის სამომავლო გეგმები, რაზედაც თავად წაკცდათ უკვე შესავალშივე სიტყვა. კი ბატონო, ეხა მიმდინარე პროექტი გვაქვს, ისიც კომპლექსია, ლისე რომელსაც ვასრულებთ და ანუ ეს ასე თქვა. უკვე დასასრულის ეტაპზეა, თქვენ ეგ ახსენეთ 10 წლის იუბილეზე. დიახ, დიახ და სავარაუდოდ რაღაც სვაპირებთ კიდევაც, რაც თქვა, განდიოზული გახსნაც კონდეს ჩვენი მობინადრეებისთვის რამოდენიმე თვეში. იქ რატო არის საამაყო? საამაყო იმიტომ არის, რომ 3600 კვადრატული გამწონებული ეზო აქვს, ხუთსართულიან დაბალ განაშენიანებულის კორპუსებს, რაც ფრიგო ერთ-ერთი სავიზიტო ბარათია. ეხლა მეორე პროექტი, რაც გვაქვს, ეს არის 12000 კვადრატულზე 4 კორპუსიანი კომპლექსი, ეს არის ნუცუბიდის პლატოზე. კი. იგივენაირად ეხა ხელა ეზოები მასშტაბურად და ერთეულად განაწილებს, რა თქმა უნდა, ვერ იქნება 22 სართულიან კორპუს, მაგრამ და 20 სართულიანს, მაგრამ არის იქაც ის იმის საშუალება, რომ რაღაც სივრცეები მოაწყოთ და იყოს გამწონებული და სათამაშო ეზო ბაქში. კი ბატონო. ანუ თემა ის არის, რომ ეს რატომ მოდის, საიდან მოდის ეს, რომ აი ჩვენ თაობაში მაგალითად ფეგურთი ეზოში ძალიან ხშირად გვითამაშია და სად მიდიხარ ეზოში, პირველი თემა იყო, რომ მიდიოდა ეზოში. ეხლა პრეტენზია გვაქვს ჩვენ, რომ შობლებს და ჩვენ დაგვს შილები აღარ მიდიან ეზოში და თემა ის არის, რომ მარტო გაჯეტებმა მიაბეს, არამედ ის, რომ ეზოც არ არის. Შესაბამისად ვერ ფიდის იმიტომ რომ ეზო არ აქვს. ეს არის ასე თქვა ჩვენი ამომავალი წერტილი რომ დავუბრუნდეთ ჩვენ ბავშვობაში რაც ამონებას გურიდა და ეს გაუკეთო ჩვენ ახალთაობას. ეხლა ასევე ჩვენი პორტფელის ნაწილი არის ისანში რომელიც დავიწყეთ მშენებლობა ეს არის რიჩარდ ჰოლბრუკის ქუჩა. კი ბატონო, იქ ახალი დაწყებულია და იქაც არის დიდი ასე თქვა 20 სართულიანი ხომ დიდი კორპუსი რომელსაც ასევე ექნება
complexul național, care n-a găsit nimeni, rom, xolot, pirul sartul, comerțul par, șuid metrian încerii acro, amis mi-credut, businessul mi-a mizilat, uprus a intereso, matuiz concepția șeful, n-i crede băi, restaurant, n-i moli, sau vargișul dar băi. Sultanul își pleba să zlepta, amis gamoares. Și vădam șuid metrian încerii acro, și udliat surul să. Să televizor cerea, roițul de dahl, studii cerea. Ia ugdet, asta e tot ca chat-ul de bacar, chat-ul de bacar, ugdet, designer. Dar nu e vorba de interesul de dihne. Roinde, designer mai ușor, zice, da, șeful nostru, ca să ahali, am să ruceș. Arki, tasul e bun proiect, sunt metormete, nu sub isa, lisie mateba. Da, da. Aristuara, Apexis, Gunci, ucue, monișnul e ahali temebi. Și guliera e mesesa o baregie, Gheorghe, și guliera, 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 și asta m-am zis, Gaudivart, periferie biscan, care e ubune biscan, da, are ubune centri și ar să vă teritoriul biscan. RTRT, ce n-a zis, deoși italian, carga doar țar mod gândit, da, i ca zgând, da, da, bruneba, se tot, da, bruneba, ar țasul doar șors, mă gândeam, da, bruneba, intr-o, ești să sunt dau asul proiectului, da, Gergiovi, da, Hali, care da, uite, da, de ideal, bă, tobit, moher, că tro, i ca să dau uite, da, asta e gândit, da, s-a burtat, zic, cu ce în sami din proiectul în Ahorțele Bulida, i se dau vrunet, s-a burtat, zic. Iată, nu, ești aris, arab, holod, idee, bis, donez, da, surule, bis, credite, na, bidge, biaris, cu dați că bule, da, ce ne iasă, cu tanam șomile, birați, tanam șomile, pșitski, zdragua cu stalian, didi, ați mai zgulis copstro, ola, tamama ce gulia, cu atroa, ești proiectiv cu am droși, da, ihore, pe mitro, ce ne stafi, am să-și oleba zgulis. Să trăiesc cu gundi, Apex Development, ești aris, am de nia de mine. E havart, mi-a hlobit, o zdarua, da, mi-a ni. Da, da, uite, cred. Da, uite, summit. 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 Nu, tavidan, ha, odas, bogas, neba, traha, industria, și rugada, dihar, ne bi smeri, odas, proiect, pirueli magazia, pirueli filiali, ari, zitat, ასე თქვა გამოცლების მისაღები და შენს შენს ზრუნავრო ეს გამოცლება მიიღო და გაწარდგე სცენაზე ისე როგორც საჭიროა და შესაბამისად ამან განაპირობა ისო დღეს 10 წლის თავზე უკვე ამ ხელა მასშტაბებს მივაღწიეთ. აი და გენდობიან საფინანსო ინსტიტუტები ყავთ სანდო პარტნიორები. Კი, მაგ კარგად აღნიშნეთ ხო იქ 6 მილიონი ვთქვით, მაგრამ მინდა ვთქვა რომ 10 მილიონზე ელაპარაკი. აა ბაზის ბანკიდან. ბაზის ბანკიდან კი ის რესურსი, რომელი რესურსიც გვაქვს ჩვენ სხვადასხვა ბანკში. 6 მილიონ 100 000 ვიცოდი, ვასწორებ, ანუ 10 მილიონ დოლარზე. 10 მილიონამდე საუბარი კი ბატონო, იმიტომ რომ ორ კომპლექსის აშენება მიმდინარეობს ერთდროულად. Gândobian, trends, oda valde bule bazusru, asta da, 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 Dobas gândă pe ce înșe, imaze magali arat pe unde vedrei hauna, au ca să ne magram, este terti, șeful lui Ceoari, mă pare plus. Armata e Bitcoin, Apex Development, Tel Guns, Mizdan Puznebelsta, comerțul director, Gheorghe Bakradzes, sam romelic, sam romelic, sam compania, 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 sam comp